ფანტასტიკური სტრუქტურები მოძრაობენ ჰოლანდიის პლაჟებზე, როგორც ჩანს საკუთარი ძალები. ეს არის მხატვარი თეო იანსენის პლაჟის მხეცები. მისი საოცარი მექანიკური არსებები იკვებება მხოლოდ ქარით. ნიდერლანდების შევინგენის სანაპიროზე, სტრანდბიცის ან პლაჟის მხეცების შემოჭრა მართლაც შთამბეჭდავი სანახაობა. ისინი დარბიან, დაცოცავენ და დაფრენავენ, მხოლოდ ქარით იკვებებიან. რატომღაც ეს იდეა გამიჩნდა თავში და სხვაზე ვეღარაფერზე ვფიქრობ, ასე რომ მე ვიტყოდი, რომ ეს დაავადებას ჰგავს, როგორც დამოკიდებულებას. ჰოლანდიელი მხატვარი თეო იანსენი მათი შემოქმედია. სტრანდბიცის შექმნა 20 წელზე მეტი ხნის წინ დაიწყო და მას შემდეგ მიჯაჭვულია. მარტო ნითვი ჯგუფურად არსებობის შექმნილია იმისთვის, რომ რეაგირება მოახდინონ გარემოზე და გადალახონ ნებისმიერი დაბრკოლება სანაპიროზე. ვერწერდი გაზეთებისთვის აქ ჰოლანდიაში, შემდეგ 1990 წელს დავწერე სანაპიროზე ჩონჩხების შესახებ, რომლებიც აგროვებდნენ ქვიშას დიუნების ასაშენებლად, რათა დაგვეცვა ზღვის დონის აწევისაგან. და ეს მხოლოდ ერთგვარი ფანტაზია იყო, ასე რომ ამ სტატიის გამოქვეყნებიდან რამდენიმე თვის შემდეგ ჩავაბარე ხელსაწყოების მაღაზიაში და ვიყიდე ამ მილებიდან რამდენიმე. შემდეგ კი შუადღეს ვთამაშობდი მილებით და იმდენი რამ მქონდა ნანახი იქ, რომ საკუთარ თავს დავპირდი, რომ ერთი წელი გამეტარებინა მილებზე. ეს იყო 1990 წელს და ეს სრულად უკონტროლო გახდა. პირველი ნაბიჯები ყველაზე რთული იყო, მოგვიანებით ეს უფრო ადვილი გახდა, იმდენად ადვილი, რომ ზოგიერთმა სტრანდბიცმა ფრენაც კი ისწავლა. მთავარი თემა არის ევოლუცია და თითოეულ თაობას აქვს ახალი შესაძლებლობები. თეო იანსენი ზაფხულს აქ სანაპიროზე ატარებს. მისი კონტეინერი სატესტო ლაბორატორიას ემსახურება. მან წლების განმავლობაში შექმნა ფუტკრის 10-ზე მეტი თაობა, 50-ზე მეტი ეგზემპლარი. მხატვარი ასევე სწავლობდა ფიზიკას, რამაც აცნობა გენიალური მექანიზმი, რომელსაც ის იყენებს თავისი ფუტკრების სიარულისთვის. მას ზუსტად უნდა გამოეთვალა სიგრძის თანაფარდობა.